აღმოსავლური კალენდრის მიხედვით 2014 წელი ლურჯი ხის ცხენის წელიწადია. Ამიტომ ამ ცხოველის სათამაშოებისა და სუვენირების მრავალფეროვან არჩევანს თითქმის ყველა დახლზე შენიშნავდით. Საახალწლო განწყობა ჩვენს ქალაქში ახალი წლის დადგომამდე რამდენიმე დღით ადრე იგრძნობოდა. Ქართული ტრადიციების თანახმად ყველა ოჯახის უმეტესობა 31 დეკემბრის ღამით გაშლილი სუფრის ზირგვლივ შემომსხდარი ახლობლების წრეში ხვდება ახალ წელს. Სუფრაც ტრადიციულია და მის მოსამზადებლად დიდი თუ პატარა მთელი კვირის მანძილზე განსაკუთრებულად ემზადება. Ტრადიციული სუფრის გასაშლელად კი გოჭი, ქათამი და ინდაური თავის მყიდველს ელოდებოდა. Სუფრის გასალამაზებლად ქართული ტკბილეულობა, გოზინაყი, ჩურჩხელა და ტკბილი კვერით სავაჭრო ობიექტებში წინა საახალწლო დღეებში მრავლად იყო. Ტყიბულელები ახალი წლის შემოსვლას მთელი კვირის მანძილზე განსაკუთრებული ხალისით ელოდნენ. Ყველა სულოცავ ახალ წელს ჯანმრთელობა კარგად ყოფა და ყველაფერი სრულების შესრულება რაც არ შეუსრულდა იმ წელში. Კარგად ხდებით, რა ვიცი, ნორმალურად. Ყველა სულოცავ ახალ წელს ბედნიერი ახალი წელი დადგომოდეთ, ყველა პრობლემა მოხსნოდეთ. Ხდებით ჩვეულებრივად, როგორც ყოველთვის. Განსხვავება არაფერი არ არის. Რაც იყო შარშან, ისა წელს. Რა თქმა უნდა, იმედით ხვდები. Ჯერ ერთი ახალი წელი ყოველთვის სასიხარულოა და მე მით უმეტეს, როცა სიახლეებს ხედავ და უკეთესი პირობები გექმნება. Რა თქმა უნდა, ცხენის წელიწადი არის ძლიერების და ერთგულების წელიწადი და მწამს, რომ ეს წელი გარდატეხის იქნება ჩვენი ქალაქის და ქვეყნის ცხოვრებაში.